მოგესალმე მეგობრებო, მე ვარ გიორგი ხინგავა. ვარცმენა დაქვეითებული, ზოგჯერ მეტყველება მიჭის ასე თუ ისე. ვეცდები რომ ერთმანეთი გავუგო, რასთან გვაქვს ამ საქმეში და ასე შემდეგ. თემა ეხება კორონავირუსს დაკავშირებით. მე მინდა რომ გავიხსენოთ ჩემი ისტორია სუთავიდან. საინტერესო მინდა მოგიყვეთ. ესე იგი 2019 წლის დეკემბერი, ოღონდ სანამ კორონავირუსი არ დაწყებულა. პირველი სიზმარიდან რომ დავნახე, მე მაშინ არ ვიცოდი რა ხდებოდა ამ სიზმაში და მე გავიაზრე ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთადერთი მინდა მოგიყვე ჩემი სიზმარი და მე შენიშვნას მინდა გაჩვენო თუ რა მოვიპოვე ამ პასუხი. ესე იგი, სიზმარი ვნახე ჩემ სახლს ეზოში, რუსავში, მე-19-ში და ეზოში მივდივადი გზაზე და ხალხი არავინ არ იყო, საერთოდ არავინ არა, არც მანქანები არ იყო, სიცარიელეა საერთოდ, უბრალოდ გამწვანებული, სხვანაირი გამოიყურებოდა. თან ვერ ვცნობდი მეთქი რა ადგილია და თურმე ჩემი სახლი კორპუსები. უბრალოდ გამწვანებულია, სხვანაირი გამოიყურებოდა, თან ხალხი არავინ არ იყო, არც მანქანა არ იყო, ცარიელია, აბსოლუტურია. წყნარი ხმა იყო. მე ჯარისკაცების მანქანა, დიდი მანქანა, ორი მანქანა მოდიოდნენ. და ჩამოვიდნენ ეს ახალგაზრდები, რაღაცას აკეთებენ. და ეთი ახალგაზრდა ეჭირა დრონი, ფრინავი დრონის სათავთვალეს კამერა დრონით არის ამაშა და ხოდა ამ კაცთან მივედი და ვიკითხე რომ მეთქი ვა რა მაგარი დრონია თქო და ხმას არ იღებდა. უცნაურად მიყო, თითქოს რაღაცა ხდებოდა. ამ დროს მე უკან დავიხიე და ვუყურებდი რა ხდება. რაღაცას აკეთებენ, რაღაცას აკეთებენ და მე მივდიოდი და სადაც წყალი არის ეზოში, ხელებს ვიბანდი და ამ დროს მომისმა დინამიკი ხმა საიდღანს მაღლიდან ისმოდა, ეტყობა ფრინავის დრონი ისმოდა ამ დინამიკებზე და ისა ლაპარაკობდა ქალი. ნუ შეგეშინდებათო რაღაცა ეგეთი ლაპარაკი და მე შხრიალი ხმა, თითქოს მიკროფონი დავარდა, ან რაღაც შხრიალი ხმა რა შეწყვიტა ეს ხმები და ამ დროს როცა მე ხელებს ვიბანი და ამ დროს შევშინდი, პანიკაში ვარ, ხელები მეწვეობდა, სულ მთლიანად ჩემი სხეული მეწვეობდა და გავქრი. ამ სიბნელეში გავჩნდი და ვერაფერს ვერ გზნობდი, ვერც სხეული და ვერაფერს ვერ გზნობდი, უბრალოდ სიბნელეში ვარ და მე გამოჩნდა ვარსკვლავივით გამოჩნდა და თითქოს მომიახლოვდა, მოვიდა ახლოს და თურმე ხელი იყო მატ ხელიდან იყო გაჩეთრებული ხელი იყო და ხელი ჩამორთმევა იყო, ისეთი ხელი ჩამორთმევა, თითქოს ანგელოზის ხელია და ვუყურებდი ამ დროს მეთქი რა ხდებოდა, ვერ ხდებოდი რა ხდება ამ უცნაურობას სიზმაში და ფიქრობდი ხელი არ ჩავკიდე მეთქი და ამ დროს ჩვეულებრივად ვიღვიძე და ესეთი უცნაურობა ხდება
რასეს დამესიზმრა. და გადავწყვიტე რომ ჩამეწერებინა ჩემი სიზმრების ისტორიები. ხო. დავასრულეს ეს სიზმრის ამბავი. ეხა მინდა ყურადღებით მომისმინოთ რასაც მე ვხსნი და კარგად დააკვირდი. ესე იგი, ეს რას ხდებოდა სიზმარში, ხელებს რო ვიბანდი და მაღლა დინამიკები მომესმა ყურში და გაფრთხილებს რომ ნუ შეგეშინდებათო. მე შეხრიალი ხმა და ამ დროს პანიკაში ავყევი. ესე იგი მოუკვდით. სიბნელეში მოუკვდით. ამ მიხედვით მინდა აგიხსნათ. ესე იგი ყური დაკავშირებით მინდა ვისაუბროთ. ამ ყურის დაკავშირებით საერთო ჩვენი სხეული, საერთო ჩემი სხეულით რას გვაქვს? აი მაგალითად სხვირი, პირი, თვალი, წამწამები, ყურები და ასე შემდეგ. როგორ სახელები გვაქვს? ამ სხეული აქვს უამრავი სახელებით და ამ ყურისთან ყურთან დაკავშირებით მინდა ვისაუბროთ. მოდი, რა აქვს ამ ყურის სახელები? შიგნით და გარედან და ასე შემდეგ. და მინდა გაჩვენოს ამ ეკრანზე. ინგლისურად არის ნაწერი და აი მე რა დავაფიქსირეთ. ნახე? ეს დაბოლოების სიტყვა დააკვირდით. პანის. ანუ პანიკა. ესე იგი, რას ესე იგი, ეს ისეთი მინიშნება, რას უფალმა მომცა ამ ცოდნა სიზმარი და რა თქმა უნდა, უფალმა მომცა ის ცოდნა ის რომ ჩემი სხეულით სახელებით, როგორც თითები, სხვირი, პირი, თვალი, წამწამები, ყურები და ასე შემდეგ. ამ უფალმა მომცა დიდი ცოდნა. და აი ამას მიგიჩვენებს, მეგობრებო, რას მე დავაფიქსირეთ და მივხვდი. ესე იგი, რეალურად ეს კორონა ვირუსი არანაირად ვირუსი არ ხდება. რეალურად არის პანიკური. ადამიანი პანიკური. ფსიქოლოგიაში ადამიანი პანიკური არის. რეალურად. არანაირი ვირუსები არ არის. რეალურად არის პანიკა.